თბილისში კიდევ ერთ ქუჩას დაერქვა ქალის სახელი. ქუჩას საზოგადო მოღვაწის ლიზიკო ქავთარაძის სახელი ეწოდა 2014 წლიდან დღემდე თბილისში 25 ქუჩას ეწოდა ქალთა სახელი. ეს ყველაფერი შედეგია პროექტისა 50 ქალის საქართველოდან. სწორედ აღნიშნული პროექტის შემდეგ ჰაინრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონულ ბიუროსა და ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს შორის მემორანდუმი გაფორმდა ქუჩების დასახელების შესახებ. საუბარს გავაგრძელებთ ბიოლის ფონდის წარმომადგენელთან, ეთუნა ნოღაიდელთან Skype-ში. ეთუნა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ქალთა სახელობის ქუჩების პრეზენტაცია გაიმართა გუშინ. ამ ღონისძიებებს მნიშვნელოვან როგორ შეაფასებთ მნიშვნელობას ამ ღონისძიების? საინტერესოა თქვენი პასუხი. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. ეს პროცესი, რომლის პრეზენტაციაც გუშინ შედგა, იყო ძალიან ხანგრძლივი პროცესი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2014 წლის დეკემბერში, როდესაც თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოსთან გავაფორმეთ ურთიერთშესახმების მემორანდუმი. ამ დროისთვის თბილისში დაახლოებით სტატისტიკა, რა თქმა უნდა, და ეს ზუსტი არ არის, სადღაც 3500 ქუჩა იყო, აქედან 1200 ქუჩა დაახლოებით ატარებდა მამაკაცის სახელს, 500-მდე ქუჩა იყო უსახელო, ხოლო დაახლოებით 80-85 ქუჩა ატარებდა მხოლოდ ქალის სახელს. შეიძლება უცნაურადაც კი ჩანდეს, რატომ უნდა ვითვლიდეთ ჩვენ ყველგან ქალების და კაცების სახელებს და რატომ უნდა ვადარებდეთ მათ ერთმანეთს, მაგრამ რა თქმა უნდა, სინამდვილეში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ის სახელები, რაც ქუჩებს, სკვერებს, სხვადასხვა დაწესებულებებს ქვია, ეს არის საჯარო მეხსიერებაში ამ ადამიანების სახელის უკვდავყოფა და მათი ღვაწლის დაფასება. როგორი იყო გამოხმაურება გუშინდელ პრეზენტაციაზე? საინტერესო. გუშინ პრეზენტაციაზე გამოხმაურება იყო ძალიან პოზიტიური, თუმცა რა თქმა უნდა, ჯერ ადრეა გამოხმაურებაზე საუბარი, იმიტომ რომ სულ რაღაც გუშინ გავაკეთეთ პრეზენტაცია, თუმცა როგორც ვამბობდი, ეს საკითხი მნიშვნელოვანი ჩვენთვის იყო არა იმიტომ რომ უბრალოდ დავითვალოთ ამ შემთხვევაში ციფრებს, ის მნიშვნელობა აქვს, რომ იმ ისტორიას ინახავს, ისტორია ინახავს და აფასებს რომელიღაც ადამიანს, ან მას არ ინახავს. ჩვენ ვიცით, რომ ისტორია სამწუხაროდ ძალიან უსამართლოა სწორედ ქალების მიმართ და ის, რომ თბილისში და მე ვიცი, რომ ბათუმშიც ძალიან ცოტა ქალის ქუჩაა. აი ბათუმში, ქალთანეთუნა, ბათუმში მე როგორც გავიგე, ერთ-ერთი შემოსვლამდე ბათუმში ერთ-ერთ ორგანიზაციას ჰქონდა ინიციატივა, მერთანაც შევიდნენ ამ ინიციატივით ქალაქის მერთან და რომელიღაც ჩიხს მიენიჭა, შემდეგ ერთ-ერთი ქალბატონის სახელი ხოლმე ხოლმე. როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს? იცით, ზუსტად ამის თქმა მინდოდა მე, როდესაც ვამბობდი იმას, რომ ეს პროცესი ჩვენთვისაც იყო ძალიან ხანგრძლივი პროცესი და ფაქტიურად 3 წლის თავზე ძლივს მოვახერხეთ პროექტის შედეგების პრეზენტაცია. რადგან ძალიან დიდი წინააღმდეგობები ხვდება ამ ასეთ საკითხების გაჟღერებას იმ ადამიანების მხრიდანაც, რომლებიც თითქოს გენდერულ თანასწორობას მხარს უჭერენ, რადგან ერთი შეხედვით ეს ყველაფერი ისე ჩანს, თითქოს ჩვენ რაღაც უბრალო ციფრებს ერთმანეთს ვადარებდეთ. როგორც უკვე ვთქვი, ეს არ არის უბრალო ციფრების შედარება, ეს არის მეხსიერებაში იმ ადამიანების. ჩვენ ასეთ ვის მიხედვით უნდა ენიჭებოდეს ქუჩებს სახელები? ან უნდა იყოს გენდერული ბალანსი დაცული აუცილებლად? გენდერულად სენსიტიური პოლიტიკა უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, და მივალი ქამდეც წეღან რაც მკითხეთ, ჩიხს რო დაერქვა სახელი. ის ქუჩებიც, რომლებსაც თბილისში სახელი მიენიჭა, ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც ბიოლის ფონდი, არ ვემხრობით ქუჩების სახელდების ისეთ არაგამჭვირვალე პროცედურას, როდესაც და ესეთი ძალიან ხშირად ხდება ეს თბილისში და დარწმუნებული ვარ ბათუმშიც, როდესაც ადამიანები თავიანთი ახლობელისთვის ითხოვენ ქუჩის, თავიანთი ახლობელის სახელის დარქმევას ითხოვენ. მიუხედავად იმისა, რომ ქუჩის სახელდებას აქვს თავისი პროცედურები, რაღაც წლები უნდა იყოს გასული გარდაცვალებიდან, ამ წესების მორგება კონკრეტული ადამიანების ინტერესებს, როდესაც სათიკ ამისი პოლიტიკური ნება არსებობდა, რა თქმა უნდა, ხშირად ხდებოდა. და ის, რომ ჩიხს დაერქვა ქალის სახელი, ესეც უბრალოდ ამ ძალაუფლების ნაკლებობას მიანიშნებს, რომელიც ქალებს არ აქვთ და კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმას, რომ ქალების ღვაწლის დაფასება სათანადოდ არ ხდება. მაშინ, როდესაც ქუჩების მთავარ ქუჩებს, ქალაქის მთავარ ქუჩებს, რა თქმა უნდა, ქვია ძირითადად მამაკაცის საზოგადო მოღვაწეების სახელი. აი მაგალითად ბათუმის მაგალითად ვახსენეთ და ბათუმში მაგალითად 2016 წლის მონაცემების მიხედვით 220-ზე მეტი ქუჩაა, რომელთაგან ქალი მოღვაწეების სახელს მხოლოდ 9 ატარებს. რა არის მიზეზი ასეთ განაწილების, თქვენ როგორ ახსენებთ?
მე ზუსტად ისე ავხსნი, რასაც უკვე ვამბობდი. ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ ბათუმში 9 ქალზე მეტი არ მოიძებნა, რომლის სახელით შეიძლებოდა ქუჩას დარქმეოდა. ის ქუჩებიც, რომლებსაც მამაკაცების სახელები ქვია, რა თქმა უნდა, არიან არამხოლოდ ბათუმისთვის მნიშვნელოვანი ადამიანები, არამედ საქართველოს მასშტაბით, ხო ასეა? და ეს უბრალოდ კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ ქალების ისტორიებს ჩვენ ისტორია ოფიციალური ვერსია ისტორიის, რომელიც რა თქმა უნდა მამაკაცების მიერ იწერება, ისინი უფრო მეტად აფასებენ მამაკაცების ღვაწლს, ვიდრე ქალების ღვაწლს. ხოლო ქალების ღვაწლი ძალიან ადვილად მიეცემა ხოლმე დავიწყებას. და ამისი ერთ-ერთი მაგალითი არის თუნდაც ის 50 ქალის ისტორია, რომელიც ბიოლის ფონდმა ჯერ კიდევ 2012 წელს გამოიკვლია და რომელსაც დიდი გამოხმაურება მოყვა. რიზიკო ქავთარაძე ვისი ქუჩის პრეზენტაციაც გუშინ ჰქონდა, სწორედ ერთ-ერთია იმ ქალთაგან, რომლის ისტორიაც ძალიან ცოტამ თუ იცის, მიუხედავად იმისა, რომ ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადო მოღვაწე. ძალიან კარგი, სამწუხაროდ ცოტად რო გვაქვს და გისურვებთ რომ რეალობა შეცვალოთ 220 ქუჩიდან ნახევარზე. ალბათ არავინ არ არის წინააღმდეგ იმისა, რომ ქალბატონების სახელები არ აქვს ქუჩას, რა თქმა უნდა, თუ ამის. დიდი მადლობა ქალბატონებთან რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში.